რუსეთის საოკუპაციო ძალების მიერ გორის მუნიციპალიტეტის სოფელ წითელუბანსა დაოკუპირებული ახალგორის სოფელ ორჭოსანის მიმდებარე ტერიტორიაზე საზღვრის გადმოწევის ფაქტს ახალციხეშიც გამოეხმაუნენ. მოსახლეობის ნაწილი ერთულოვნად აღნიშნავს, რომ მიმდინარე მოვლენები თითოეული მოქალაქისათვის საკმაოდ რთულად მისაღებია. ისინი აღნიშნავენ, რომ ხელისუფლების მიერ ქმედითი ნაბიჯები უნდა გადაიდგას. Nu este procesul însăcătăbat, ci este cel mai procesul cu ala scămo călăcuți. Timp să sac mod tragedia ce mi-a zdrăt. Timp doar nu te gândul poți uproiți să se zgori. Dar atunci când tragedia îmi ajunge pe sus, trebuie să îmi zanești scorabind. Fapt obrat, ce este pe bura să axtare zartoan, îmi se zdrăt irșcene taus. Zustat gushin, dar vei câte Facebook să arterti glechis comentare. David Zidane, Sakartveloși, da, gavi cu ze o setis Republicașe. Როგორც საქართველოს მოქალაქე ძალიან შეშფოთებული ვარ ამ ფაქტით, იმის გამო რომ არ შეიძლება ალბათ ასეთმა დიდმა სახელმწიფომ როგორც რუსეთია, როგორც მოესურვება ესე გადმოწიოს ბანერი. როგორც რიგითი მოქალაქე, რა თქმა უნდა, უარყოფით შევაღავს რუსეთის ოკუპანტურ მოქმედებებს, ასევე განცხადებებს, რაც კეთდება ჩვენი მხრიდან. Მე ვფიქრობ, რომ ეს არასაკმარისია და საჭიროა უფრო ქმედითი ღონისძიებები და აღნიშნული საკითხის უფრო მაღალ დონეზე დაყენება. ჩემი აზრით, ასეთ სიტუაციაში ყველამ უნდა შეინარჩუნოს სიმშვიდე და აქედან გამომდინარე შეხედონ არსებულ ვითარებას და რაციონალურად განსაჯონ. Istoricosebis tkmit Rusetis khelisupleba tavisi geopolitikuri mdgomareobis gamo kveqnis territoriebis dakavebas mudmivat stilobda. Rezvan Anduguladzis tkmit mezobeli kveqnis pirveli nabiji Georgievskis traktati iqo. Soret am periodchi daiqo kartuli sakhmtsipoebriobis sherqevis mtsdeloba. Istorikosi michinavs rom gamotsdilebis fonze kveqanas unda sheezlos. Soret gansazgruas tu rogor sheizleba moinakhos gamosavali da sakuteri territoriebi sheinarchunos. Rusets, cartulele sahelice poebriuva, araperci arcele, băi, ce trebuie, mas, teritoria, da, tu istoria sa zgadau, hedau, tu rusetul, covel, tavis mir, da, porobil, ocupirebul teritorii, da, naborigen, mosahaleubas, erekeba, mindaus, asup tavepsikada, ak da, sahaleps, im halse, vins, mistis, ares, sasurvelu. E sari da, e. Asero, ce în cartulele mosahaleuba, aramartul, miza scargaut, aramet, im mizaze, mascorebel, cartulele vasat. განსხვავებული მოსაზრება აქვს ამცა ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის დეკანს მალხაზ ლომსაძეს, რომელიც წლების განმავლობაში პოლიტიკურ ცხოვრებაში აქტიურად იყო ჩართული. მისი თქმით, რუსეთის აგრესია მუდმივად ხდებოდა და არც ეგრეთ წოდებული ოკუპირებული ტერიტორიების საზღვრის გაფართოებაა გასაკვირი. თუმცა მალხაზ ლომსაძის აზრით, ხელისუფლებამ საკუთარი მიწა-წყალის შენარჩუნების მიზნით რუსეთის მიმართ გარკვეულ დათმობებზე უნდა წავიდეს, თუნდაც ეს ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსში გაწევრიანებაზე უარის ხმა იყოს. Ეგ არის მონაპარაკების საგანი, რას მოითხოვს ახლა რუსული მხარე ამაზეა დამოკიდებული და ტერიტორიის სანაცვლოდ მაგალითად მე პირადად ძალიან ბევრ ამის დავთმობდი. Შეიძლება ახლა რუსეთის მხარე მოითხოვს უარესმა ნატოსთან ინტეგრაციის თაობას და ასე შემდეგ და ვფიქრობ, რომ აი ტერიტორიის აღდგენასთან დაკავშირებით ახლაც უკვე ძალიან ბევრ რაღაცაზე შეიძლება უარის თქმა. Ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციები ფიქრობენ, რომ სახელმწიფომ ქმედითი ნაბიჯები დაუყოვნებლივ უნდა გადადგას, რადგან რუსეთის მხრიდან აშკარა პროვოკაციას აქვს ადგილი. ეს კი მათი აზრით მრავალი მიზეზითაა განპირობებული. ამას სახელმწიფოსგან უნდა მოყვეს უმკაცრესი რეაგირება, საერთაშორისო ორგანიზაციებისგან უნდა მოყვეს უმკაცრესი რეაგირება და ძალიან დიდი ბოდიში და ამას ჟურნალისტებისგან არ უნდა ვიგებდეთ, ამას უნდა ვიგებდეთ ალბათ სახელმწიფო სტრუქტურებიდან და კონკრეტული ქმედითი ნაბიჯები უნდა ჩანდეს აი ამ პრობლემის მოსაგვარებლად. მისი გააქტიურება შეიძლება გამოწვეული იყოს რაღალ პროვოკაციაზე, რომ გამოუწამოგვაგონ ანკესზე. მეორე შესაძლებელია ოდნავ რაღაცა წარმატებები მიდის საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით, თავდაცვის საკითხებთან დაკავშირებით, ეს არ მოუწონს, რომ იცი თქვენ, რომ ოფიციალურად განაცხადეს, რომ ვერ ეღირსება საქართველოს ნატოს შესვლას, უნდა ჩვენ წინააღმდეგ ვართო. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი საოკუპაციო ხაზთან ეგრეთ წოდებული საზღვრის აღმნიშვნელი ბანერების აღმართვას პროვოკაციას უწოდებს, თუმცა აცხადებს, რომ მთავრობამ იცის, რა უნდა გააკეთოს და პანიკა საჭირო არ არის. რუსეთის მიერ საზღვრის გადმოწევის ბოლო ფაქტი მიმდინარე წლის 10 ივლისს დაფიქსირდა. მნიშვნელოვანია, რომ ორივე ტერიტორიის სიახლოვეს ბაქოსუფსის მილსადენის გარკვეული სეგმენტები მდებარეობს და განხორციელებული უკანონო ქმედებით სოფელ ორჭოსანის მიმდებარე ტერიტორიაზე ნავთობსადენის გარკვეული ნაწილი ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოექცა.